კიბერშეტევის მსხვერპლი შეიძლება როგორც ინდივიდი, ასევე ორგანიზაცია, ან უფრო მასშტაბურად კონკრეტული ქვეყნის სხვადასხვა უწყება გახდეს, თალთაკე ან ერთდროულად. მაგალითისთვის გავიხსენოთ ოქტომბერში განხორციელებული შეტევა, რომელსაც კიბერთავდასხმის მსხვერპლი, როდესაც კიბერთავდასხმის მსხვერპლი პრეზიდენტის ადმინისტრაციას, სასამართლო სისტემას, სხვადასხვა მუნიციპალიტეტის საკრებულო, ასევე მედია ორგანიზაციების ვებგვერდები გახდა. საგარეო საქმეთა სამინისტროს ინფორმაციით, საერთაშორისო პარტნიორებთან თანამშრომლობით გაირკვა კიბერშეტევა რუსეთის ფედერაციის შეიარაღებული ძალების გენერალური შტაბის მთავარი სამმართველოს მიერ დაიგეგმა და განხორციელდა გაერთიანებული სამეფო, ამერიკის შეერთებული შტატები, კანადა, უკრაინა და უკრაინა იმ ქვეყნებს შორისაა, რომლებმაც დაგმეს საქართველოს წინააღმდეგ რუსეთის მიერ განხორციელებული კიბერშეტევა. კიბერშეტევასთან დაკავშირებით რუსეთის საგარეო საქმეთა სამინისტრომ განცხადება გაავრცელა და ბრალეულობას დადგმული ინფორმაციული ტყუილი უწოდა. თუ რა მოხდა ოქტომბერში და რა არის საჭირო იმისთვის, რომ უფრო დაცული და უსაფრთხო კიბერცივრცე გქონდეს, გიორგი იაშვილი, ექსპერტი კიბერსაკითხებში, გვესაუბრება, უფრო მეც მოგვიყვება. გიორგი უკვე ხაზზეა, როგორც ხედავთ, მივესალმებით. გიორგი, საღამშვიდობის. მოგესალმებით. მადლობა, რომ მონაწილეობთ ჩვენს გადაცემაში. პირიქით მადლობა თქვენ, რომ თემით დაინტერესდით, თუმცა ძალიან ძნელია, რომ დღევანდელ დღეს ამ თემით არ დაინტერესდე, ბოლო ორი დღის განმავლობაში განსაკუთრებით. დიახ, გიორგი, ბოლო ორი დღის განმავლობაში განსაკუთრებით აქტუალურია ეს თემა, თუმცა ისეთი თემა არის, რომ აი ბევრი პროფესიონალისტ და მსოფლის მონახვაც ამ თემის შესაფასებად არის ძალიან რთული და თქვენ ძალიან დიდი მადლობა, რომ ამ თემით თავის დროზე დაინტერესდით და ხართ ჩართული ამ ამბავში. მოკლედ, დღეს და გუშინ ბევრი შეფასება მოისმინეთ პოლიტიკურ წრეებში, კეთდებოდა შეფასებები და რუსეთის მონაწილეობა აი ამ ამბავში შეფასდა როგორც საქართველოსთვის სუსტი ადგილების მოსინჯვა. რატომ არ ვიყავით მზად ამ თავდასხმისთვის? მოდით ამკითხვით დავიწყოთ. დავიწყოთ პირველ რიგში იმით, რომ ყოველთვის, ანუ ეს მზაობა, არ მზაობის და მომზადებულობის ნაწილი არის ძალიან პირობითი, გამომდინარე იქიდან, რომ ყოველთვის, ანუ ინფორმაციულ და კიბერ უსაფრთხოებაში ზოგადად მიღებული ცნებებია და ტერმინი ასეთია, რომ ყოველთვის ვამბობთ, რომ თქვა მეორე მხარე, ვინც არის ასე ვთქვათ შემტევი და ვინც არის კიბერ დამნაშავე, მეორე მხარეს ყოველთვის არის ერთინაბიჯი წინ. გამომდინარე იქიდან, რომ ბევრი ფაქტორი არის აქ და მომზადებულობის კუთხით, ანუ შემტევს ყოველთვის აქ დარკვეული უპირატესობა, თუნდაც იმის გამო, რომ დაქეთა მხარეს, თქვა დაცვის ობიექტს და არჩეთოში ქვეყანას, კონკრეტულად საქართველოს რომ მოვიღოთ, ბევრი მიმართულებით უწევს, თქვა რაღაც აქტივობის განხორციელება, ტექნიკური, მათ შორის ადმინისტრაციული და ასე შემდეგ, თავი დავიცვათ კიბერშეტევებისგან. და მეორე მხარეს, მაგალითად, როდესაც დესტრუქციული მიზნებისთვის არის ეს შეტევა განკუთვნილი, არ აქვს მნიშვნელობა, რომელ კონკრეტულ სუსტეტულში დაარტყავს ქვეყანას და შესაბამისად მეორე მხარე ყოველთვის უფრო გებიან პოზიციაშია. გამომდინარე იქიდან, რომ ყოველთვის წინ დგას, პლუს კიდე ერთი ის მინდა აღნიშნო, რომ არალეგალური ქმედებებით ხდება როგორც წესი და ეს ყველაფერი თქვა ლეგალურ ჩარჩოებში ხდება და შესაბამისად ბევრად მეტი არის ფართო არის არეალი თქვა მეორე მხარის შეტევის განხორციელებლის ვიდრე აქეთა მხარეს რომელსაც უწევს გარკვეული ლეგალური ჩარჩოების ფარგლებში დარჩენა შესაბამისად აქეთა მხრიდან თქვა აქტიობა და დაცვაზე დაცვის მიმართ დაცვის მისამართი თქვა ასე თქვა განხორციელებული აქტივები არ არის ისეთი ეფექტური როგორც შემტევის მხრიდან. რაც შეეხება ბოლო ამ მოვლენებს, რაც გუშინდელ გუშინ გაახმაურდა ასე თქვა კიდევ ერთხელ დაუბრუნა 4 თვის შემდეგ და ამდენმა ქვეყანამ ერთად საერთაშორისო ხარდაჭერა გამოგვიცხადა ფაქტიურად ჩრდილო მეზობელთან ამ უთანასწორო კიბერ ომში და კიბერშეტევებში. ამასთან დაკავშირებით ისევ და ისევ უნდა გამოვიდეთ ქვენ ეთერშიც თქვი მაშინაც 28 ოქტომბრის ბოლოს ხდებოდა ეს ყველაფერი, როდესაც კონკრეტული ჰოსტინგ პროვაიდერების სერვერები იქნა ასე ვთქვათ გატეხილი ტერმინი რო ვიხმარო და მასზე განთავსებული ვებ რესურსები, ანუ ამ ვებ რესურსებზე მოიპოვეს ცუდამა და გარკვეული ვთქვათ ცვლილებები განახორციელეს. ეს იყო დიფეის შეტევა, როდესაც ვთქვათ ხედავდით ჩვენ
რაღაც კონკრეტულ ცვლილებებს, თქვა კონკრეტულ ექსპრეზიდენტის სულაც და ასე შემდეგ. გიორგი, ძალიან მნიშვნელოვანია ნამდვილად სტრატეგიულ პარტნიორებთან და უფრო გამოცდილ ქვეყნებთან, ასე ვთქვათ, ამ მიმართულებით თანამშრომლობა, თუმცა ასევე ძალიან მნიშვნელოვანია ის საკითხი, თუ სამომავლოდ თუ კი მოხდება მსგავსი ფაქტი, ჩვენ რამდენად ვართ დაცულები, თქვენ წეგან საუბრობდით ლეგალური ჩარჩოების შესახებ და დღეს პრემიერი, როდესაც გამოეხმაურა აღნიშნულ ვითარებას, თქვა, რომ ეს არის გლობალური გამოწვევა. საინტერესოა ჩვენს ქვეყანაში რა პრაქტიკა გვაქვს, რა კანონები იცავს ჩვენს კიბერსივრცეებს და არის განმაპირობებელი კიბერუსაფრთხოების ჩვენს ქვეყანაში. სწორად აღნიშნეთ, ეს ნამდვილად გლობალური პრობლემაა, თუმცა გარკვეული ქვეყნებისთვის ეს არ არის იმდენად კიბნეული, რამდენადაც სხვა ქვეყნებისთვის და ჩვენ სამწუხაროდ ვიმყოფებით იმ გარემოებაში და იმ გეოპოლიტიკურ ვითარებაში, რაც მუდმივად აქტუალურია ეს საკითხი განსაკუთრებით ბოლო წლებში, რაც შეეხება დაცვის მექანიზმებს და პირველ რიგში არის შესაბამისი კანონმდებლობა ამისთვის საჭირო, როდესაც კანონმდებლობის საფუძველზე ხდება კონკრეტული სახელმწიფოს მხრიდან პირველ რიგში ეს გამოიჩინო თავიდანვე, თქვა, რომ ამ მიმართულებით მთავარი აქტორი არის სახელმწიფო, გამომდინარე იქიდან, რომ სახელმწიფოს აქვს მეორე ბერკეტი და მათ შორის პასუხისმგებლობა სახელმწიფოს მხარეს არის, ის რომ მოქალაქეები და მოქალაქეების გარდა სახელმწიფოსთვის მნიშვნელოვანი კრიტიკული სერვისები და სისტემები იყოს დაცული, ამაზე პასუხისმგებელი არის სახელმწიფო. შესაბამისად, პირველ რიგში კანონმდებლობის მიმართულებით მოწესრიგება, ეხლა მიმდინარე კანონმდებლობა, რაც გვაქვს, ასე ვთქვათ, მეტნაკლებად აკმაყოფილებდა წლების წინ ჩვენს მოთხოვნებს და ზოგადად გამოწვევებს პასუხობდა, თუმცა ახლა ნამდვილად ვერ ვიტყვით, რომ ეს ასეა და შესაბამისად ინიცირებულიც არის, ვთქვათ, შესაბამისი კანონცვლილება კანონმდებლობაში, თუმცა ამასთან დაკავშირებით ასთა სხვადასხვაობა არის ბევრი რაღაცა ამ კანონში, რომელიც განუსაზღვრელ უფლებებს ანიჭებს სპეცსამსახურს, რომელიც ბევრ მიმართულებას, ვთქვათ, ბევრ სპეციალისტს არ მოგწონს, თუმცა ამ მიმართულებით რომ სახელმწიფოსგან ჩარევა უნდა იყოს გაცილებით უფრო, ასე ვიტყოდი, აგრესიული, ამას ვეპირადად ვეთანხმები გამომდინარე იქიდან, რომ პასუხისმგებელი ამ ყველაფერზე არის სახელმწიფო და ესე ვქვა ჩვენ ესე რაღაც დაგსაქსულობ და კერძო რაღაც სამართლის იურიდიულ პირებით, კომპანიებით, ინდივიდები ვერ შევძლებთ იმ საფრთხესთან დაკავებას, რაც აი რასაც ქვია კონკრეტულად აი ესე state sponsored შეტევას ეძახიან, რასაც სახელმწიფოს მხრიდან რაღაც ინსპირირებული კონკრეტული შეტევა და არა ის, რომ მაგათ ინდივიდის მიმართ რაღაც კონკრეტული თანხის გამოძავის მიზნით და ასე შემდეგ. ლაპარაკია კიდევ დაერთხელ ვიმეორებ, სახელმწიფოს მხრიდან მეორე სახელმწიფოს რაღაც კრიტიკულ ინფრასტრუქტურაზე და კრიტიკული ინფრასტრუქტურის განადგურებისკენ თუ დაზიანებისკენ მიმართულ აქტივობებზე. გიორგი, ჩაგეკითხავით, რომ შეიძლება აი როცა საუბრობთ ეროდული უსაფრთხოების სისტემის გამართულად მუშაობაზე, თქვენ კანონმდებლობაც ახსენეთ, თუმცა აქ რამდენად მნიშვნელოვანი ფაქტორი არის თავად ადამიანური რესურსი, რამდენად გყავს ჩვენ კვალიფიციური კადრები იმისთვის, რომ რაღაც ამ სისტემამ გამართულად იმუშაოს, ანუ გვაქვს თუ არა ჩვენი სუსტი მხარე არის თუ არა ადამიანური რესურსი, იმიტომ რომ დღეს შეფასებებშიც რამდენჯერმე ახსენეს, რომ ჩვენ ერთობლივად მუშაობთ პარტნიორ ქვეყნებთან, რომ მოხდეს უფრო მეტად მომზადება ადამიანების, რომ ადვილად გაუმკლავდეთ ამ შეტევებს. ამ ნაწილში როგორ გაქვთ სიტუაცია? ნამდვილად სწორი შენიშნა, მთავარი ერთ-ერთი მთავარი თუ არა უმთავრესი ამ მიმართულებით არის ზუსტად ეს, რომ არ არსებობს ფაქტიურად ამ საქართველოში მაგალითად სასწავლო მიმართულებით, აკადემიურ სივრცეში არ არის ამ მიმართულებით სწავლება არ ხორციელდება, მიუხედავად იმისა, რომ რაღაც კონკრეტული ცალკეული კურსები არის, აი ესეთი მიზანმიმართული და სრულყოფილი კურსი, რომელიც ამ მიმართულების სპეციალისტებს გაზრდის, ასე ვთქვათ, და კვალიფიკაციას აუმაღლებს, არ არსებობს. შესაბამისად, ძალიან დიდი დეფიციტია კადრების ამ ნაწილშიც, ყველა ქვეყანა თითქმის თანაბრად არის მეტნაკლებად, რა თქმა უნდა, განიცდის ამას, მაგრამ ჩვენაი ქვეყანა მithumetes, იმიტომ რომ ჩვენთან მაინც შედარებით გვიან შემოდის ხოლმე რაღაც ინოვაციური და ციფრული ტექნოლოგიებთან დაკავშირებული საქმიანობა და მიმართულება. ამიტომ მიუხედავად ისა, კანონმდებლობა ვახსენეთ, ეგრე ისევ დაუბრუნდები, კანონმდებლობის შემუშავებაშიც კი აშკარად ჩანს ეს დეფიციტი, იქიდან გამომდინარე, რომ მუშაობა ძირითადად იურისტები, სპეციალისტების ჩართულობა შედარებით ნაკლებია და ზუსტად ეს მოთხოვნა გვაქვს, ასე თქვა, თხოვნა ჩვენ ამ მიმართულების სპეციალისტებს სახელმწიფოსთან, კონკრეტულად ის, რომ ისედაც ცოტა ამ მიმართულებით მომუშავე ადამიანები და თუნდაც კანონმდებლობის შემუშავების დროს თუნდაც რაღაც ნებისმიერი აქტივობა ამ მიმართულებით, რაც ხორციელდება სახელმწიფოს მხრიდან, რაც ხდება სახელმწიფოსთან, ჯობია რომ
კრიტიკულად მნიშვნელოვანია, რომ ვინც კი არის ამ ის ტიპზე ჩამოსათვლელი ხალხიც კი, ვინც არის ამ მიმართულებით, მაქსიმალურად იყვნენ ჩართულები ამ სფეროში და შემდეგ უკვე მოვახდინოთ ძველი, თქვა, ძველი, ცოტა ისეთი ნათქვამი, ანუ სპეციალისტების გადაკვალიფიცირება, ახალი სპეციალისტების აღზრდა, იმიტომ რომ ინტერესი მართლა დიდია. უბრალოდ მე ძახშირად შემხვდრია, რომ ერთ კონკრეტულ კურსს კითხულობ რომელიღაც უნივერსიტეტში, თქვა, და ინტერესდებიან, რომ ეხა სად გავაგზავნო, თქვა, სწავლა და მე მინდა, რომ ამ მიმართულებით ვიყო რაღაც დაუსპეციალიზირდე და კონკრეტულად ეს მიმართულება მქონდეს არჩეული საზღვარგარეთ წასვლის გარდა, რეალურად არ არის ამის გამოსავალი, საზღვარგარეთაც ბევრი ვერ ახერხებს წასვლას გასაგები მიზეზების გამო, შესაბამისად კადრების პრობლემა და ადამიანური რესურსი თავად გამოწვევად რჩება დღესდღეობით საქართველოში კიბერუსაფრთხოების მიმართულებით, იმიტომ რომ კადრებიდან გამომდინარე მე არის უკვე ზოგადად ცნობიერების სამაღლება და ასე შემდეგ, მაგრამ ადამიანური რესურსის ნაკლებობა სამწუხაროდ ზედაპირზე ვედევს რო სახეზეა. გიორგი, აღნიშნულ ვითარებაში აუცილებლად უნდა აღნიშნოთ რუსული მხარის მონაწილეობა, მიუხედავად იმისა, რომ საგარეო საქმეთა სამინისტრო გამოეხმაურა და ისინი ბრალს არ აღიარებენ. ეს არ არის პირველი შემთხვევა, შეგვიძლია გავიხსენოთ 2008 წლის ომის პერიოდი, როდესაც ასევე მოხდა კიბერშეტევა სხვადასხვა უწყებაზე. რა უნდა ვისწავლოთ ამ ორი გაკვეთილიდან, რომ ამ ჰიბრიდულ ომში არ ვიყოთ კვლავ ჩართულები, ან კარგად დავიცვათ თავი სამომავლოდ? რა თქმა უნდა, ეს არის პირველი შემთხვევა, როდესაც ჩვენი ჩრდილოელი მეზობელის ჩართულობით ხდება მსგავსი კიბერ ინციდენტები. სამწუხაროდ ვუსწავლობთ, პრაქტიკა გვაჩვენებს, რომ გაკვეთი, ანუ იმ პრაქტიკული გამოცდილებიდან, რაც გვაქვს, თქვა, ინციდენტები წარსულში რაც ჰქონია და ამ შემდეგ, ფაქტიურად ძალიან დაბალი ინტენსივობით მიდგება ანალიზი ამ ყველაფრის და სწავლა, არა ერთი შეხედვით ეს არ არის თქო მარტივი საკითხი, არის ბევრად კომპლექსური და ბევრი თქო სტრუქტურის ჩართულებას მოითხოვს, თუმცა ამოსავალი წერტილი მაინც ერთ-ერთი განსაზღვრელია, რომელსაც არ ჭირდება მაგალითად სახელმწიფოს რაღაც ხრიდან კოორდინირებული ქმედება და რა ან თქო რაღაც ის განსაკუთრებული აქტივები არის ის, რომ ცნობიერების ამაღლება იყოს რაღაც შედარებით მაღალ დონეზე, მაგალითად ის, რომ ვიცოდეთ რას ვიყენებ კონკრეტულად, აი კონკრეტული შეტევები ადამიანური ფაქტორით გამოწვეული ძალიან ხშირია, მეტიც ყველაზე ხშირად ხდება სწორედ ადამიანური ფაქტორის გათვალისწინება, ის, რომ არ უნდა გამოვიყენოთ მაგალითად არალიცენზირებული პროგრამული უზრუნველყოფა, შეიძლება სახლში მეტნაკლებად დასაშვები იყოს, თუმცა არც ესე არის დასაშვები ხა. აი მაგალითად მაიურის გამოყენება რამდენად არის საფრთხის შემცველი, ან მაგალითად რუსული სოციალური ქსელების? ეს უკვე რეალურად აღარც განიხილება და აღარც აღნიშნავთ ხოლმე ამას, იმიტომ რომ იმდენად ელემენტარული და საბაზისო პრინციპად ითვლება, რომ ანუ რუსული რესურსები არ უნდა გამოვიყენოთ, რომ ვიცით რამდენად კონტროლდება ნებისმიერი რუსული IT კომპანიის სერვისი, თქო რუსული სპეცსამსახურების მიერ, შესაბამისად ნებისმიერ ამ სერვისის მიმართ ჩვენი უნდობა არის გაცილებით ნაკლები, შესაბამისად რუსული სერვისი სამწუხაროდ მაინც ხდება, ანუ იგივე მეუღრო იგივე თქო რუსული სოციალური ქსელების გამოყენება, ანტივირუსები, მაგალითად კასპერსკი ფერქოპანაში აკრძალულია გამომდინარე იქიდან, რომ ევგენი კასპერსკი თვითონ ყოფა ან თქვა FSB-ს თანამშრომელია, ყოფილი თუ ამჟამინდელი და სამუდამო თანამშრომელი, შესაბამისად ამ კონკრეტული მათ შორის გარდა რუსული პროდუქტის შეძენა, მათ შორის რუსული რუსეთიდან ასე ვთქვათ პროდუქციის შეძენის შემთხვევაში რუსეთში როდესაც ხდება ამ ყველაფრის რუსული მხრიდან საპორტი, ანუ ასე ვთქვათ დახმარების გაწევა, როდესაც ხიბლობთ რაღაც კონკრეტულ პროდუქტს და ვიცით რომ ეს სოფტი მიბმულია ვთქვათ რუსულ ოფისზე, მიუხედავად იმისა რომ კომპანია ამერიკული ან ევროპული, პირდაპირ ხდება ამ ინფორმაციის გაგზავნა ჩვენ, რასაც ამ სოფტის მეშვეობით ვამუშავებთ, პირდაპირ ხდება გაგზავნა რუსულ ოფისთან, რომელიც ასევე ძალიან დიდ საფრთხეს წარმოადგენს. გიორგი, ერთი კითხვა კიდევ და შევაჯამოთ ბოლოსკენ, წავიდეთ სამწუხაროდ, ჩვენ აღარ გვაქვს დრო. ზარალზე მინდა კითხოთ, აი ასეთ მასშტაბურ კიბერშეტევებს რა მიზანი აქვს ხოლმე? ძირითადად, ანუ როცა ქვეყნებს შორის ხდება მსგავსი ურთიერთობა, რა მიზანი აქვს ერთი და კიდე რა ზარალზე შეიძლება ვისაუბროთ? ჩვენ წარმოადგენი არ გვაქვს რა ინფორმაცია წაიღეს ამ მასშტაბური კიბერშეტევის შედეგად, თუმცა ფსიქოლოგიური ზარალიც არის ხო იმ უწყებებზე, იმ ინსტიტუციებზე, რომლებსაც მიადგა ეს მასშტაბური შეტევა, მაგალითად იგივე საზოგადოებაში უნდობლობის გაღრმავება და ასე შემდეგ. ანუ თქვენ რას ფიქრობთ, რა შეიძლება კიდევ რომ დაამატოთ აი ამ ზარალზე, როცა ვსაუბრობთ?
Заралда საუბრისას როგორც წესი ფინანსური ზარალი არის ხოლმე განსაზღვრული, თუმცა ეს ინდივიდუალური შემთხვევებია, როდესაც სახელმწიფოს მიერ მეორე სახელმწიფოს რაღაც კრიტიკულ ინფრასტრუქტურაზე ხდება შეტევა და ჩარევა რაღაც კონკრეტულ პროცესებში, ეს ხშირად ძალზე კომპლექსურ მიზეზებზე გადის, სწორად აღნიშნე თქვა ფსიქოლოგიური ზრწოლა თქვა, რაღაც სოციალურ პოლიტიკური რაღაც კონკრეტული მიმართულებით რაღაცა აზრის ჩამოყალიბება, პროპაგანდა, ყალბი რაღაც ინფორმაციის გავრცელება, რომელიც ასევე ძალიან აქტიურად მუშაობს სამწუხაროდ ჩვენს ქვეყანაში და რეგიონში. შესაბამისად ძალიან ბევრი შეიძლება იყოს მიზანი, მიზეზი უფრო სწორად, ჩვენ არც ვიცით ახლა ის გამოძიება რეალურად რა შედეგები დამთავრდა, ახლა მუშინდელი შეიძლება თქვა განცხადებები შეიძლება გავიგოთ, უბრალოდ მასშტაბზე გვაქვს რაღაც აპელირება შეგვია მასშტაბზე, მაგრამ რეალურად რა შეტევა იყო, რა გქონდა იმის უკან და რა ზიანი მიადგა სამწუხაროდ ჯერჯერობით არ ველოდებით, იქნებ რამე კონკრეტული ტექნიკური რეპორტი გასაჯაროვდეს, რომ გავიგოთ ზუსტად რა ზარალი და რა ზიანი მიადგა ჩვენ ქვეყანას იმ კონკრეტული შეტევებით, რომელმაც აი ესეთი საერთაშორისო ის მხარდაჭერა გამოიწვია და საერთაშორისო დაგმო საერთაშორისო საზოგადოებამ ჩვენი ჩრდილოელი მეზობელი ჩვენს შიდა პროცესებში ჩარევაში. თუმცა კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ზეწოლა თქვა ამორჩეველზე კონკრეტული ფსიქოლოგიური და ასე თქვა ზეწოლის განხორციელება, რომელსაც კონკრეტული შედეგისკენ მიყავ ხარ, ეს ჩვენა თქვა 2016-ის არჩევნება, იგივე ბრიტანეთში ბრექსიტის სიტუაცია, რომელსაც არჩევნების წელს განსაკუთრებით აქტუალური ხდება ხოლმე მსგავსი ჩარევები სამწუხაროდ რუსეთის მხრიდან, შესაბამისად ჩვენს არჩევნების წელი გვაქვს წელს და ან აქტუალური შეიძლება ეს არჩევნებსაც უკავშირდება, ძალიან ბევრია და ფართო შეიძლება ესე მიმსჯელი, თუმცა ამ არეალი ძალიან დიდია ესეთი შეტევების კონკრეტული და თემაც არის ძალიან მნიშვნელოვანი. დიდი მადლობა გიორგი, ძალიან საინტერესო და ინფორმაციული ჩართვა იყო.